ჩვენთან ამ სცენაზე ერთად იქროლებს ქარი, გაიღიმებს მზე და მთვარე. დამჭირდებიან ოქროსფრად ალევლივებული მტევნები და შემოდგომის გაყარი გაცოცხლება. მოვიდა შემოდგომა და მოიტანა გრილი დღეების სიო და ოქროსფერი ფოთლების მარში, რომლებიც ფეხქვეშ ისე საამოთხრა შუნობენ, რომ არ ბეზრდება ამ ცეცხლისფერ საბურველზე ტაატით სიარული. ხებმა ჩაიცვეს ნარინჯისფერი სამოსი და მზემ სუფუქად ჩამოჯდა. სიყვითლე შეპარულ ფოთლებზე, ისე როგორც სიცივისაგან აბუზული ბეღურა, საკეკის მოლოდინში სარკმელთან. შემოდგომა არა მხოლოდ ბუნების საოცარი სეზონია, არამედ შთაგონების წყაროც. შეუძლებელია შესქეროდე ბუნების ყვითელ დღესასწაულს და გულში თავისთავად არ დაიბადოს ლექსების რითმები და საოცარი მელოდიების სიმფონიები. შემოდგომა გვახსენებს, რომ დრო მიდის, ბუნებაც იძინებს და ფერს იცვლის, მაგრამ წასვლა ყოველთვის სევდიანი არ არის. დასასრული შეიძლება იყოს ლამაზი, თუ კი მას მადლიერებით შევხვდებით. შემოდგომა მზის ნარჩენების სეზონია, ყურის სურნელი, ქარვის სიწითელი, რთვლის დღესასწაულის ხმაურია. ის ყველაფერია ერთად, ფერიც, სურნელიც და ხმაც. და მის მშვენიერებაზე ჩვენი მგოსნები უფრო ხმამაღლა გვეტყვიან და გაგვიცოცხლებენ მისი ლამაზეს, თვალწინ ჩვენი მეგობრების დახმარებით. მას ასე ვიწყებთ შემოდგომის ზეიმს, ჩემო ძვირფასო სტუმრებო, ბავშვებო, მშობლებო, გვინდა გავაცილოთ შემოდგომა და ჩვენი დღესასწაულის ზეიმია ფოთოლცვენა.